სივრცე, რომლის შესახებაც დღეს უნდა გესაუბროთ, ძალიან უჩვეულოა. Პირველივე შემოსვლიდან ამ კლინიკაში, იმიტომ რომ ეს არის კლინიკა, სადაც ზრუნავენ სილამაზეზე, თვალში მომხვდა ის, რომ მართლა ძალიან განსხვავებული, კლინიკის შემთხვევაში ძალიან განსხვავებული ინტერიერია და გაქვს ისეთი შექმნება, თითქოს რაღაც დროის კაფსულაში ან კოსმოსურ ხომალდზე მოხვდი და პრინციპში კონცეპტუალურად ძალიან სწორი ინტერიერია ჩემი აზრით. ეს გახლავთ ესმა ხეცურიანის ძალიან ნიჭიერი დიზაინერის დამსახურება, რომელიც სამწუხაროდ არ არის ახლა საქართველოში და ჩვენ მას ვერ გავესაუბრებით ამ გადაწყვეტილებების შესახებ, მაგრამ სამაგიეროდ არაჩვეულებრივი ექიმი ნინო დიდია მოგვიყვება ყველაფერს და მითუმეტეს მართლა ძალიან საინტერესოა ის, რომ ამ შემთხვევაში სივრცის ფუნქციურობა და სილამაზე აუცილებლად უნდა ყოფილიყო თანხვედრაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ გეკნებოდეთ თქვენი რაღაც მოთხოვნები, რომელიც ალბათ წაუყენეთ დიზაინერს, რომ აი ეს აუცილებლად უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული და შემდეგ აი ესეც საინტერესოა, რამდენი თავისუფლება მიეცით და როგორ მოხდა მუშაობა აი ამ სივრცეში, როგორ გახდა ეს ყველაფერი ისეთი როგორც არის. ჩემი და ესმას პირველი პროექტი არ არის, ამიტომ როდესაც გადავწყვიტე ჩემი კლინიკა მქონოდა და რა თქმა უნდა პირველი ეს ხეცრიანი გამახსენე და რომელსაც ძალიან დიდი პროექტები ჰქონდა იმ პერიოდში და ეს იყო სრული ანუ შავი კარკასი, რომელსაც იატაკი არ ჰქონდა და რამოდენიმე ვარიანტები რო განმიხილავდი, ეს მომთქვა რომ ეს სივრცე მჭირდება. უბრალოდ ერთადერთი მინუსი რაც სივრცეს აქვს, ჭერი არ იყო მაღალი, მაგრამ მოიფიქრა ისე, რომ იატაკი გააკეთა ღია, გააკეთა ის მოზაიკა, რასაც ქვია, ლოგო აუცილებლად და სულ ამას მეუბნებოდა, რომ ეს არის შენი სივრცე, რომ შემოვდივართ, უნდა იგრძნობოდეს ყველგან ნინო დიდია. ისიც მინდა თქვა, რომ ნუ რა თქმა უნდა დაპროექტება ერთად გავიარეთ და იმდენად იდეალურად აქვს ყველაფერი, ცალკე სტაფის სივრცე, ცალკე სტერილიზაცია, კაბინეტები, არის სულიად ნათელი კლინიკა და უბრალოდ რადგან დროში ესმა იყო შეზღუდული და ეს რენდერებს აგვიანდებოდა, ჩვენ რემონტი ისე დავიწყეთ, რომ რეალურად რა იქნებოდა არ ვიცოდი, მაგრამ იმდა დარწმუნებული ვიყავი, რომ ამას ყველაფერს კარგად ნუ დაგეგმარების გარდა აი კარგ სივრცეს შექმნით და რომ შედეგიც ახეზია. ყველაზე მეტად რაც მომწონს, ეს ჭერის სიდაბლე არ საერთოდ არ იგრძნობა და ყველაზე მეტად რაც მაღიზიანებდა, ეს იყო სარკეები. აი ყველგან სარკეს რომ თხოვდა, მე ხოცებდი რომ უკვე ცუდად ხდები ამ სარკეზე, მაგრამ მივხვდი რომ მართლა ეს სარკე არის, ყველგან სარკე, რაც ამ სივრცეს ქმნის, ესეც როგორც გაშლის და ნათელს ალბათ. ნამდვილად ასეადებს, ის კიდე კონცეპტუალურად, როგორც უკვე თქვი, მართლა ძალიან სწორად არის ჩემი აზრით გააზრებული საერთოდ ეს სივრცე, იმიტომ რომ ესთეტიკა, სარკე, მითუმეტეს ქალის სილამაზე და ზოგადად სილამაზე და სარკე რაღაცნაირად არის აკავშირში, ამიტომ კარგია, რომ ადამიანმა ყველა მხრიდან მოახერხოს საკუთარი თავის დანახვა და აი აქ, აი ამ კონკრეტულ ადგილზე მართლაც არის უნიკალური სივრცე შექმნილი, როდესაც თან იკარგები თითქოს სივრცეში მიდენი სარკეა, რომ ვეღარ ხვდები საით არის რეალობა და საით არის ანარეკლი და თან მართლა ის იშვიათი შემთხვევაა, როდესაც საკუთარი თავის თუ გინდა ყველა მხრიდან დანახვის შესაძლებლობა გეძლება. ამიტომ არაფერი გამოგვეპაროს, არაფერი გამოგვეპაროს მართლაც. და მოდით აი ამ გადაწყვეტილებებზე ვილაპარაკოთ, რომელიც თქვენ უკვე დაასახელეთ და ალბათ ამ სივრცეს ჰქონდა რაღაცა ბევრი პლუსი, რაც მართლა უჩვეულობა არის ჩემი აზრით, ანუ იმიტომ რომ არასტანდარტული სივრცეა ძალიან და ნუ მინუსები. მინუსი ნამდვილად არის შედარებით დაბალი. მეთქლი, ერთადერთი მინუსი არის ჭერის სიმაღლე. დანარჩენი რატო გადავწყვიტე? იმიტომ რომ კლინიკა არის ვიტრაჟული, ანუ თითქმის ყველა კაბინეტი ერთის გარდა არის ნათელი, ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არ არის სახლური კლინიკა, რადგან ეს მაი ყოველთვის რამოდენიმე ვარიანტებს ვაჩვენებდი, არა მეუბნება, მე მინდა გაშლილი სივრცე, სადაც ჩვენ ჩვენებურად დავგეგმოთ და იქნება კლინიკა და არა სახლში გახსნილი კლინიკა და მე ამაში სულად ვეთანხმები. ერთა გამა ძალიან შეზღუდული, პრაქტიკულად თეთრი, შავი, ნაცრისფერი და მხოლოდ და მხოლოდ სცენარეების მეშვეობით არის ერთი ფერი მწვანე შემოსული დამატებით. დანარჩენი აბსოლუტურად სხვა ფერი არ გვაქვს.
და ესეც პრინციპში ალბათ არის აი იმ გარკვეული სიმკაცრის და სტერილურობის შეგრძნების მომტანიაც პრინციპში ალბათ გვინდა, როდესაც კლინიკაში შევდივართ, ხო, იქ ხანდახან ალბათ 17 მხიარულება ამ შემთხვევაში. მაგაზეც საუბრობდი ესმასთან, მინდოდა კიდე რაღაც ფერი შემოტანა და კატეგორიული წინააღმდეგი იყო, მივხვდი რატომაც, ვარ შედეგით ძალიან კვაკუფილი. ყვავილი გვედგა და გაგვატანინა, რომ აქ არანაირი ამ შემოსასვლელს ყვავილი არ ჭირდება. დღემდე არის ძალიან კაცრი, ყველაფერს აკონტროლებს, თორებს ვედებთ ესმაშიში, თუ სადმე ზედმეტად ნივთი არასწორადდეს და აი ვფიქრობ, რომ მართლა აი პროექტი იმდენად სწორად წაიყვანა. ძალიან მაგეზიანებდა და მანერვიულებდა რემონტის პერიოდში, პროცესში, აი ეს ბეტონი რომ იყო, კედელის ბეტონი, ჭერი, იატაკი, აი სიცივე, მაგრამ აი განათებებმა, სარკეებმა და სულად რომ შეიქმნა სივრცე, ეს უცხოდაში თითქოსკენ წაიყვანა და ეს ცივი ბეტონი და ლოფტი საერთოდ დაიკარგა. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ, აი აქ არის გამოყენებული შესანიშნავი მეთოდი განათების, როდესაც ეს ხაზური განათება ინტეგრირებულია უშუალოდ ბეტონის ჭერში, რომელიც აი ესე უბრალოდ გაპრიალებულია, მუვლილია და დატოვებულია თავისი ფაქტურით, რაც ძალიან უხდება ამ ყველაფერს, რასაც გარშემო ხედავთ, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნე, მასალების რაოდენობა საკმაოდ შეზღუდულია და ფაქტურების, და აი ეს განათება იძლევა სწორედ აი იმ ეფექტს აკერთან ერთად, რომ არის რაღაცნაირად უსასრულოდ განმეორებადი სივრცე, როგორც ასე ჰორიზონტალურად არის გაშლილი, ასევე იძლევა აი ამ დამატებითი სიმაღლის შეგრძნებას და მართლა არაჩვეულებრივად მუშაობს ეს მეთოდი, აი ეს განათება, რომელიც ფუნქციურია, რეალურად ჭერის შემთხვევაში თამაშობს თვალის მოტყუების როლს ძალიან კარგად. და კიდევ ერთი რამ, ფაქტურები ვახსენე და გვაქვს ბეტონის ფაქტურის კედლები და არის კიდევ ძალიან ლამაზი ესეთი თითქოს ტალღოვანი ფაქტურა, რომელიც მიყვება ძირითად სივრცეს. ეს კონკრეტული ფაქტურა მონიშნავს კორიდორს, ანუ აი ამაშიც კი არის რაღაცა ლოგიკა, იმიტომ რომ სად არის საჯარო სივრცე, სად იწყება კაბინეტები, აი აქ კედლის ფაქტურით ხვდებით, ჩვენ გძნობთ ამას. მე რაღაცაზე ვეწინააღმდეგებოდი, მე მაინც ეს მას ას ვითვალისწინებდი და ვხვდებოდი, რომ რამდენად მართა, ანუ სწორი იყო ეს ამ საკითხში და აუცილებლად ავეჯზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება. რადგან ავეჯი წარმოედგინა იქნებოდა ესთეტიკურ ცენტრში რაღაც ხის ავეჯი, ლამაზი და სინამდვილეში ყველაფერი არის მეტალი და ქვა. რაც მე ვთვლი, რომ არის ულამაზესი და ამ ლოფტს ძალიან ამშვენებს. მართლა ძალიან მიხარია ყოველთვის დაუჯერეთ ეს მას, იმიტომ რომ ნეტა ყველა დიზაინერს ესეთი კარგი დაკვეთილი. პირველი პროექტის ისეთი გამიკეთა, რომ მე ვთვლი, რომ ესმა თავის საქმეში პროფესიონალია და მე ძალიან კარგად იცი, რასაც აკეთებს, მაგრამ აი რაც შეეხება აი ვერტიკალურ ხაზებს, რომელიც მას მოსწონდა და თქვენ არა, აი როგორც ყველანი ხედავთ, მე მგონი შეიძლება შესანიშნავი გადაწყვეტილება იყო და კიდევ ერთი აი ტერიტორიის მონიშნვის შესახებ აუცილებლად უნდა ვთქვა, აქ არის სიატაკზე დასმული ძალიან ლამაზი ტერაცოს ფილების მაგვარი, ესეთი ეგრეთ წოდებული მოზაიკა, რომელიც ასევე მონიშნავს ტერიტორიას და გარდამცველ, რა თქმა უნდა, გვამცნობს კლინიკის სახელს. კორიდორებში თითქოს ესეთი მანიშნებელი ხაზებივით არის, რა მიყვება, ამიტომ იცი საით უნდა წახვიდე. და აი ეს ავეჯი, რომელიც თქვენ ახსენეთ, აი თითქოს ორი ერთნაირი ფორმის, ერთი მეტალის, ერთი რბილი ამ შემთხვევაში პატარა ესეთი წოდებული ბენჩი, რომელიც სულიად საკმარისია იმისთვის, რომ ადამიანმა მოიცადოს, დაისვენოს, ცოტა ხანი ჩამოჯდეს, მაგრამ ისევ და ისევ ეს ძალიან ლამაზი მეტალის ფაქტურა, გაპრიალებული რკინა, რომელიც ესეთი ვერცხლისფერი, თან ცოტა თითქოს დაძველების ეფექტით არის და აი ფოლადის ფაქტურა და გადათ ეს ფერები მართლა ძალიან უხდება აქაურობას, ყოველთვის იგრძნობა, როდესაც ყველაფერი სივრცისთვის არის გაკეთებული სპეციალურად. ამას მართლა იმ წუთში ამჩნევს ყველა დაწუნებული ვარ. ეს არ არის ის, რომ გაგვიღიმა ბედმა და ზუსტად ისეთი კაშპო ვიპოვეთ, როგორიც გვინდოდა. არა, აქ იყო ჩაფიქრებული ასეთი კაშპო და ეს კაშპო შეიქმნა. აქ იყო ჩაფიქრებული ასეთი ქოთანი და ის შეიქმნა სპეციალურად ამ სივრცისთვის და ეს იმ წუთში იგრძნობა ნამდვილად და ალბათ ესეც ისევ და ისევ
ეს მას დამსახურებაა. რა თქმა უნდა. კონკრეტულად რა მცენარე უნდა ყოფილიყო, ამაზეც კი კონკრეტული აზრი ჰქონდა მას თვითონ თავად. ეხლა ვიტყვი, ჩვენ გვაქვს მითინგ რუმი, ალბათ ვიცით, რომ ეს არის სულად განსხვავებული სივრცე და იქაც მაგიდა და სკამები არანაირი, იმიტომ რომ ყველა მოდის უკვე დღეს ძალიან დაკავებულები არიან, ყველა მუშაობს, ამიტომ ეს სივრცე შეგნა იმისთვის, რომ მათ კომფორტულად იქნონ თავი და იმუშაოთ და იქ უნდა ყოფილიყო ყვავილი ბამბუკი. თავად ფლორისტებმა აღნიშნეს, რომ აი ამ სივრცეში, სადაც არ არის განათება, ბამბუკი ვერ გაიხარებდა ფიზიკურად და ამიტომ მოგვიწია სხვა ყვავილების შემოტანა, რომელიც დღემდე არ მოწონს ესმას და მეუბნება, რომ იმედი მაქვს ოდესმე ამ ყვავილებს შევცვლი. არა, ჩემთვის ფიქრობ, რომ ძალიან თბილ კარგ გარემოს ქმნის პაციენტებისთვის. არ ვიცოდეთ, ამას ვერაზადაც ვერ მივხვდებით, რა თქმა უნდა, და ახლა მითინგ რუმი ახსენეთ, ეს მართლა ძალიან განსხვავებული სივრცეა. სიმართლე გითხრათ, პირველად რომ მოვედი, აქ მე მგონა, რომ კაფე იყო. ნეონის შემოტანა, აი პატარა ფერი, ციფერი შემოდის ნეონის წარწერის სახით. სივრცე მთლიანად ისევ და ისევ ამფერებში შავ-თეთრი, მაგრამ მაინც ასე თქოს უფრო თბილი და განსხვავებულია და თან გარე კაფეს აბსოლუტური შეგრძნება, მათ შორის გათბობის სისტემაც კი ჭერში დამაგრებულია. სივრცე არის შიგნით შენობაში, მაგრამ იდეა არის, რომ იყოს შეგრძნება თითქოს სადღაც კაფეში, ხო, ტერასაზე ხარ და აი ამ თუნდაც ამ გათბობის სისტემით, რომელიც ჭერში არის დამაგრებული, ეს ერთი რაღაც კომუნალური მაგიდით, რომელიც არის გრძელი, ლამაზი და რაღაც პატარა ვიტრაჟებით, აი მუცნაური იგივე კაშკოებით, ძალიან საინტერესო ნამდვილად ჭეშმარიტი კაფეს ინტერიერი არის შექმნილი. ოღონდ ეს ამ შემთხვევაში კლინიკის ბედნიერი თანამშრომლები და სტუმრები. მოსასვენებელი ადგილი. მოსასვენებელი ადგილია მათთვის. რა იყო აი ყველაზე დიდი სირთულე უშუალოდ რემონტის დროს? ყველაზე დიდი სირთულე იყო თავად იატაკი, იმიტომ რომ იყო ხის იატაკი, მის აღება, გამაგრება მოგვიწია და ტერაცოს დასხმა და ამასთანავე კედლებს შეუნარჩუნოთ ბეტონის იერსახე, ეს იყო რთული. კაბინეტებში იქნება ეს. საკმაოდ აი ძალიან დიდხანს მუშაობდნენ, რომ ჭერიც და ყოფილი არ დამუშავებულიყო იმ დონეზე, რომ ხელოვნურობისკენ წასულიყო. მე ძალიან მომწონს თქვენი კაბინეტები სწორედ იმის გამო, რომ რომ შედიხარ, თან არის შეგრძნება, რომ რაღაც ექიმის კაბინეტში ხარ, მაგრამ აი ეს გამყოფი თეთრი ფარდა რაღაც სხვანაირ განწყობას ქმნის. აი იქ რო ყოფილიყო ლოგიკურად მაგალითად მინის კედელი, რომელიც ხშირად არის ხოლმე ესეთი ტიპის კაბინეტებში, ან თუნდაც ჩვეულებრივი კედელი გამყოფ მის აღებსა და უშუალოდ საპროცედუროს შორის იქნებოდა არაფერი უცნაური, მაგრამ ეს ფარდა, რომელიც თან ფუნქციას ასრულებს შესანიშნავად, თან სინათლეს ატარებს, იმიტომ რომ მოგრძო კაბინეტებია, ეს უკვე შენობის გეგმარებიდან გამომდინარე კი არის ყველგან გარშემო ვიტრაჟი და სინათლის ნაკლებობა პრინციპში არ არის. ეს ფარდები არჩეულობთ ნარნარებს, ოდესაც ღია გვაქვს ფანჯარა, ისე აი ძალიან სიო უპერას ულამაზესია მართლა. ეს მასთან ერთად ეს დაგეგმარება გავიარეთ და ყველა დეტალი გავლილია. სტაფისთვის არის ცალკე სათითაოდ კარა და ყველა საათს თავისი სვერიწეთ. ანუ იმოდენად იდეალურად არის ეს დაგეგმარებული, მე ვერ ვიტყვი, რომ ვინმესის რაღაც დისკომფორტი შექმნელია ეს პირიქით. ეს ჩემი გამოცდილებიდან, დიზაინერის გამოცდილებიდან და ზოგადად კლინიკის ალბათ ნორმატივებიდან გამომდინარე, ჩვენ შევქმნით ის სივრცე, ვამბობ, რომ ეს არის ჩემი ოცნების კლინიკა და მართლა თავისუფალ დროსაც კი აგინახავ, ხომ წასვლა არ მინდა, იმდენად ემოციები თვარ და ძალიან კარგი ენერგეტიკა იქცლება. მე ასე ვიტყვი. ძალიან შთამბეჭდავია. ეს მას ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ესეთი არაჯოლებრივი დამკვეთი აღმოჩნდით და ყოველფერში დიზაინერს დაუჯერეთ, იმიტომ რომ ძირითადად არის ხოლმე ჭიდილი მუდმივი დამკვეთსა და დიზაინერს შორის და რაღაცა კომპრომისების შედეგად ბოლოს ხან გამოდის, ხან არ გამოდის ინტერიერი, ამ შემთხვევაში ძალიან კარგი ხდება. მე არც დრო მაქვს მაგას და ეს მას ვედრები ხოლმე, ის თავის საქმეშია პროფესიონალი, მე ჩემში და ხანდახან აი რაღაცის შეცვლას რო ვეუბნებოდი, მეუბნება სახეში ხო არ აკეთებ ასიმეტრიულს, ერთი მხარე და მეორე უნდა იყოს ერთნაირი, სულ ესეთი მაგალითები მოყავდა. ის არის მისი საქმის პროფესიონალი და მე ხარ რაც არ დამდომებოდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთად გავდიოდი დეტალებს, მაგრამ რაც ეს დამიგეგმა და შემიქნა, მე ვთვლი, რომ ეს არის სრულ ყოფილი სივრცე და მადლობა მას. ჩვენს გონია, რომ მართლაც შესანიშნავი სივრცე, ძალიან დიდი მადლობა ესმას, დიდი მადლობა ნინოს და მე მგონია, რომ მართლაც განსაკუთრებული ინტერიერი დავათვალიერეთ დღეს და ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგვეცით ამის შესაძლებლობა. მადლობა თქვენ.
კნაუფის სასწავლო ცენტრში მოსვლა ყოველთვის არის ძალიან საინტერესო ინფორმაციის მიღებასთან დაკავშირებული და დღეს უნდა ვილაპარაკოთ კედლის იზოლაციის სისტემებზე. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ახლა პირიქით ზაფხული გვიახლოვდება და კედლის დათბუნება პრინციპში შეიძლება ნაკლებად აქტუალური იყოს, მაგრამ ეს ასე არ არის, იმიტომ რომ კედლის იზოლაცია ეხება როგორც სითბოს შენარჩუნებას, ასევე სიგნალის შენარჩუნებასაც. გაანგარიშება ხდება ხოლმე იმის გათვალისწინებით, სად არის ჩვენი სახლი. თქვათ, თბილისში სხვანაირი პირობებია, ყაზბეგში სხვანაირი პირობებია, ხო? რაც უფრო თქვათ მეტი სიცივე იცის ზამთარში, მეტი დანახარჯები გვაქვს. რაც უფრო მეტი სიცხეა ზაფხულში, მეტი დანახარჯები გვაქვს გაგრილებაზე. ანუ აი ამისი კომპენსირება ხდება ერთადერთი მარტომ კედლის დათბუნების სისტემებით. ყოველთვის ჯობია მოხდეს გარედან დათბუნება კედლის. შიგნიდან ერთადერთი თუ მეტი საშუალება არ არის და მეტი გზა არ გვაქვს, შიგნიდან მარტო მაშინ ვაკეთებთ. შეიძლება ვთქვათ, ესეთი კედელი იყოს, რომ არ ჭირდებოდეს დათბუნება. აი მაგალითად რო ავიღოთ ჩვენი აი კნაუფის აკვაპანელის სისტემის კედლები, როგორც გარე კედლის სისტემა, ისეთი კოეფიციენტი აქვს იმას, თვითონ იმას დამატები დათბუნება აღარ ჭირდება. ნახევარი ბლოკი რო წარმოვიდგინოთ კედელი, თქვა 20 სანტიმეტრიანი სიგანის კედელი რო იყოს გალესილი ორ მხრივად, იმას ჭირდება დაახლოებით 10 სანტიმეტრი დამატება დათბუნების. ბავშვათ ან ქვიზმამის ან პენოპოლის ტიროლის 20 სანტიმეტრიანი სისქის ბლოკით გაკეთებული კედელი არანაირ პირობებს არ აკმაყოფილებს. ზამთარში ყოველთვის გისველდება კედელი, იმიტომ რომ კონდენსირება ხდება. ჯანმრთელობისთვის მანდ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ იქ დაობება მიდის და ათასი უბედურება ხდება კიდე. ზაფხულის დროს კიდე პირიქით, მაშინ უკვე სისხე შემოდის სახლში, გაგრილებას ვეღარ ვახერხებ. აი ამ შემთხვევაში თქვა ეს ნიმუში არის გაკეთებული, ესეც კნაუფის სისტემა არის, კედელი არის გაკეთებული, აი ეს გარდექსის ფილით არის გაკეთებული და მერი არის დათბუნებული, მიწებებულია და დამაგრებული, მერე გალესილია აი ეს პენოპლასტიც და თქვათ ეს ქვის ბამბაც. ყველა მასალა რითიც ხდება აი ამ კედლის დათბუნება, უნდა იყოს წალამრიდი. ეს მისაწებებელი მასალა რომელიც იქნება და რომელთაც ხდება გალესვა და არმირება ამ ზედაპირის. რომ არ მოხდეს წყლის შეჟონვა შიგნით და მერე ყინვის შემთხვევაში იბზარება, სკდება და ფუჭდება ყველაფერი. ქვა ბამბა და პენოპლასტი არის განსხვავება და კი, განსხვავება არის და შეიძლება ერთი და იგივე ქონდეთ კოეფიციენტი, თქვათ ეს ლამდა თბოიზოლაციის, მაგრამ იმის ხარჯი რო ქვის ბამბა კარგი გამტარია ორთქლის, ამიტომ ქვის ბამბის გამოყენება ჯობია ყოველთვის. როდესაც აი ამ პენოპლასტით ვაკეთებთ, აუცილებლად ცოტა მეტი უნდა ავიღოთ ჩვენ ამ სანგარიშო მნიშვნელობაზე, რომ არ გაგვიფუჭდეს, იმიტომ რომ შეიძლება თქვათ ისეთი ამინდი იყოს, უფრო მეტი ყინვა ვიდრე საშუალოდ არის ხოლმე და იმ შემთხვევაში შეიძლება გაფუჭდეს, კონდენსატი გაჩდეს მიწებების ადგილას, გაიყინოს და აძვრეს. ეგეთი რაღაც ბამბის დროს არ მოხდება, იმიტომ რომ ეს დაგროვებაში კი არ ხდება, კონდენსატის გამოდის ყოველთვის ორთქლდება და ბევრი აკეთებს კიდე სტუდირებული პენოპოლის ტიროლით, იმის ხმარება საერთოდ არ შეიძლება აი ამ დათბუნების სისტემებში, იმიტომ ის საერთოდ არ ატარებს ორთქლს, საერთოდ. მთავარია რომ გქონდეს კარგი კედელი, შემდეგ უკვე იზოლაცია, სწორედ გათვლილი და სწორი მასალით. და სწორი მასალებით, იმიტომ რომ ბევრი ვიცი რომ აკეთებს ამას წებოცემენტებით, ერთის თქვა მეტლახ საწებებენ და კაფელ საწებებენ, მე ნიმითი გაკეთება არ შეიძლება არაფრიზდებით, იმიტომ რომ ის რა ვიცი, წყალი რო არ იყოს, სადღაც იშობის და მაინც შეიწოვს და მაინც აბზურება ადრე თუ გიყო. ნაო, სახს ყველა ის მასალა და ყველა ის სისტემა, რომლითაც თქვენ შეგიძლიათ რომ სახლი შიგნიდან ან გარედან დაათბუნოთ, გახადოთ უფრო მეტად იზოლირებული იმისთვის, რომ მაქსიმალურად შეამციროთ თქვენი გადასახადები, რომლებიც ენერგომატარებლებზე მიდის. გაუფრთხილდეთ ჩვენს სივრცეს შიგნით, სითბოს ან სიგრილეს და აი სწორედ აი ამ ყველაფრის გაკეთების საშუალებას გვაძლევს კნაუფი თავისი იზოლაციის სისტემებით.